ქალბატონო თია, დავიწყოთ გუნავას საქმით. პროკურატურამ განაცხადა, რომ ამ საქმეში იყო გარკვეული უზუსტობები, მაგრამ ვერ დამტკიცდა, რომ იარაღი ჩაუდეს გუნავას. იარაღი ამოიღეს გუნავადან. ესე იგი, გუნავას ან ჰქონდა იარაღი, ან მას ჩაუდეს პოლიციელებმა. მესამე ვარიანტი არ არსებობს, თუ ჩვენ არ გვჯერა რაღაცა ზებუნებრივი ძალების და არ ვთქვით, რომ რაღაცა მესამე ბოროტმა ძალამ ჩაუდო. ანუ როგორ შეიძლება არც ქონოდა და არც ჩაუდეს? დადგინდა ის, რომ მტკიცებულებები ვერ მოიპოვება იმის შესახებ, თუ არ ჩავთვლით თვითონ გუნავას განცხადებას, რომ მას იარაღი ჩაუდეს. ესე იგი, მაშინ გუნავას ქონდა იარაღი. ან ქონდა, ან არ ქონდა. ვერ ვადგენთ. ან ჩაუდეს. მე არა მაქვს იურისტის დიპლომი, მაგრამ აქ იურისტობა არაფერს შუაში. აქ არის ელემენტარული ლოგიკა, რომელსაც არ არის არა, არა, მხოლოდ ლოგიკა. აქ ლოგიკაა, ხო? ან ქონდა, ან არ ქონდა. თუ არ ქონდა, ჩაუდეს. თუ არ ჩაუდეს, ქონდა. იმის თქმა ჩაუდეს თუ არ ჩაუდეს, შეუძლებელი ხდება, იმიტომ რომ არ არის ამის მტკიცებულება. და თუ არ ქონდა, ესე იგი ჩაუდეს. ვერ მტკიცდება. აი როგორ უნდა დამტკიცდეს? ქალბატონო, კადრები უნდა არა, როგორ შეიძლება რა მტკიცებულება შეიძლება არსებობდეს იარაღის ჩადების? რომ კადრები მაინდამაინც ვერ მტკიცდება ის, რომ ჩაუდეს და ვერ მტკიცდება ის, რომ არ ჩაუდეს. ამ კონკრეტულ საქმეზე პროკურატურამ, როცა ამის დრო დადგება, ბრალი უნდა მოხსნას.